COVID-19 შემთხვევების გამო თელავის მუნიციპალიტეტის 32 საბავშვო ბაღში გახანგრძლივებული ჯგუფები დაიხურა. სააღმზრდელო პროცესი ბაგა-ბაღებში 18 საათის ნაცვლად 16 საათზე სრულდება. გაერთიანებაში ამბობენ, რომ ჯგუფებში სწავლა ეპიდსიტუაციის დასტაბილურებისთანავე აღდგება. ამ დროისათვის სააღმზრდელო პროცესი სრულად შეაჩერა თელავის ერთმა საბავშვო ბაღმა, სადაც კორონავირუსის შემთხვევა გამოვლინდა. გაგვირთულდა ცოტა კოვიდ სიტუაცია და ბავშვებიდან ბავშვებზე იყო გადადება და გახანგრძლივებული პაკეტვა გამოიწვია იმან, რომ გახანგრძლივებულში სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის ბავშვები ერთმანეთში ირევიან. მობილობა არის მეტი და ამიტომ რომ ეს გამოგვერიცხა და გავრცელება, თქვენ კარგად იცით, რომ დაკეტილი იყო 4 ბაღი და ეხა დღესდღეობით 1-ია დაკეტილი, მესამე ბაღი 12 აპრილს გაიხსნება და ამის გამო რეკომენდაცია მოგცა ჯანდაცვამ და რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან შეთანხმებით ეს არის მინიმალური ვადა, ავიღეთ 1 თვე, შევხედავთ როგორ იქნება კოვიდ ეპიდემიის სიტუაცია და იმის მიხედვით ვიმოქმედებთ.